თვითონ სიტყვა დედაც რო ავიღოთ, ხო, მარტო და აი წარმოიდგინე ყველაფერზე, აი რაზეც კი აი დედისნაირი განწყობები გემართება, ხო? ფაქტიურად დედა ენა. სულ დედა ქალაქი. დედა მიწა. დედულეთი. დედა ბოძი სახზე, ნუ წარმოიდგინე, ნუ აი საქართველოში თავარი სიტყვაა რა. თავარი სიტყვაა დედა რა. და ამის ირგვლივ იყო აი ამ მის დაცვას უგესმის და ამ სიყვარულის გამოხატვა რა. ყველაფერს ყველაზე დის და ძვირფას შენ არქმე ვიწყება დედით. დედით, კი ბატონო რა. აი და ესე როგორ მახსოვს ეს პერიოდიც იქ 2003 წლის, იმიტომ რომ რაღაცნაირად ერთად ვიყავით იმ პერიოდში. ხშირად აი ეს შევარდნაძის ეპოქა რო თავდებოდა და თითქოს ჩვენთვის ახალი რაღაც რო იწყებოდა და ამ ახალს რო ყველაფერს ახალგაზრდები რო იწყებდნენ რა. აი როგორ მახსოვს ჩემი გამოსვლაც მაშინ ესეთ რესპუბლიკის მოედანზე რო პირველი კონცერტი ჩატარდა და იქ თქვი რომ მახსოვს რომ აი მიხარია თქო რომ ყველაზე ახალგაზრდა პრეზიდენტი გყავს საქართველოს თქო რა და აი ხა ნახავთ ძალიან დიდი იმედი მქონდა რა მოკლედ მე მინდა გავუშვე ეს სურათი პრინციპში აი იმ დღეს გადაღებული რა აგერ მე შენ ნიაზი და ირაკლი ვდგევართ რა და ზუსტად ეგ დღე არის რა აი უკან სცენა არის რა და პრინციპში ყველანი როგორი ბედნიერები ვიყავით ყველას გქონდა იმედი გია ნუ რა დაძველდა უკვე ის თავრობა ედვარდ ზაბერ და გარშემო ხეირისტები იყვნენ მოკრებილი ქვეყანა ჩაძირული იყო რაღაც 200,000 ბიუჯეტი ჰქონდა თუ რაღაცა ხვალს ამ მდგომარეობა იყო რა რა თქმა უნდა იმედი ჰქონდა მაგრამ გაგვიცრუეს იმედი მოგვატყუეს არა მოელოდებოდი რომ ესე გამდითარდებოდა სიტუაცია მაშინ აი რამენაირა მე ძალიან მალე მივხვდი და უკვე 2004-ში დავიწყე გამოსვლები წინააღმდეგ რა მე მახსოვს ლევანი შემომიერთა მე მახსოვს დათო მაღრაძე ყველანი იმეჯში მაშინ დავიწყე პირველად რომ ვნახე ამათ პირველი ნაბიჯები მივხვდი საით მიყავთ რა მიყავთ ავტორიტარიზმისკენ და იმ შეკვეთის გაკეთებისკენ რაც ჰქონდათ რა შეკვეთაც გრძელდება დღეს რა კი ბატონო გამოეყოლათ რაღაცა ჯიში ადამიანი ექსპერიმენტს ატარებდნენ საქართველოში რომ შესაძლებელია ეს თუ მე კიდე სადმე მე ვნახეთ ეს იდეოლოგია დღეს მოდებული ევროპას ხო როგორ დაუძვერით ჩვენ აი ვაკრათ დაუძვერით რა არა ბიჭო იცი რა ხალხი რაღაცნაირი აი ვიზდებს საქართველოს ხალხში ვიცი ამ ხელა ისტორიის და ამ ხელა ფორმაციების გავლის შემდეგ გადარჩენის დიდი ვინ საქართველოს ისტორიას რო გადახედო მართლა სასაულია რომ მე და შენ დღეს ქართულად ვლაპარაკობთ ქართულად ღერივართ ქართულად კითხულობთ ქართულად წერთ ხო რაც შადო ილიამ იმაში პირველი რა ეგ არის რა ენა ხო მამული და სარწმუნოება აი შეითქმის არ იყოს რომ ქართველებს ერთმანეთისთვის ბევრი გვიღალატენ ისტორიაში არის ბევრი მომენტები სულ გაწევ გამოწევა იყო დასავლეთი აღმოსავლეთი ეს თავადაზნაურობა მეფის წინააღმდეგ იმისი თავადები ეს სავსეა ჩვენი ისტორია ამით ტრებთან კოლაბორაციით და რაღაცით მაგრამ უმეტესობას არ უღალატია ქრისტიანობისთვის წმენისთვის არ უღალატია ეგ არის მაგიტო ვართ დღეს აქამდე მეჩები აზრით კი ბატონო არ არის თქვილა რომ ქრისტეს კვართი არის დაკრძალული სვეტის ღვთისმშობლოში